ფილმში დობისა საქართველო. ფილმში დობისა. მალე დიდ ეკრანებზე ახალგაზრდა რეჟისორის გიორგი ჯაფარიძის ფილმი გამოჩნდება სახელწოდებით „თამაში 10-ისთვის“. ვარსკვლავური შემადგენლობა, რომელიც კინოსურათში თამაშობს, ანანო ათაბეგოს ჩუმლა ჩაწერა გადაღების პროცესში. რას უნდა ელოდოს მაყურებელი ნოემბერში, ნახოთ სიუჟეტში. ეს ბიზნეს, ეს ჩემი პრობლემაა. შენ არც ჩემი ძმა, არც ჩემი ძმა. მორიგის სცენის გადაღება წარმატებით დასრულდა. შემოქმედებითი ჯგუფის სულმალე ქართველ მაყურებელს ახალ ფილმს წარუდგენს. გახდება თუ არა ზურაყიფშიძის პერსონაჟი, მდიდარი ბიზნესმენი დიდი აფიორის მსხვერპლი. ამას რამდენიმე თვეში უკვე კინოთეატრების ეკრანიდან გავიგებთ. ცოტა უცნაურად მუშაობთ, მაგრამ ისეთი კაი ხალხი შეიკრიბა, რომ რა ვიცი. რა გამოვადა რა ეს მე თქვენ უნდა თქვათ ახლა რომ მუშაობა და სასიამოვნო ეს არის სრულიად ახალი ტიპის ყოველ შემთხვევაში ასე მსგავსი ტიპის ფილმი მართლა არ გადაღებულა ქართულ კინო კინემატოგრაფიაში იდეა დაიბადა ძალიან მარტივად მაგრამ აი როდესაც გადავდით უკვე მსახიობებზე იყო რთული იმიტომ რომ ზუსტად უნდა გაგვეთვალა რომ მსახიობებს ძალიან ფრთხილად მიუდგნენ თვითონი პერსონაჟის როლის შექმნას იმიტომ რომ რთულია ხო ხვდებით მე თვითონ ეს როდესაც ხარ შემდგარი მე გავასკვლავი როდესაც ახალს ქმნი და აწყვი მაყურებელს რა თქმა უნდა ბეწვის ხეზე გასვლა ჩვენთვისაც და მათთვისაც. თამაში 10-ისათვის, ასე ქვია სურათს, რომელზეც ახალგაზრდა რეჟისორი გიორგი ჯაფარიძე ქართული კინოს ვარსკვლავებთან ერთად მუშაობს. კრიმინალების როლში იმედა კახიანს, ნანა ლორთქიფანიძეს, გურამ ჯაშს, ზაზა იაკაშვილს, მზია ტალიაშვილს და მარინა ხარჩელაძეს ვიხილავთ. ჯერჯერობით საიდუმლოდ რჩება, შეძლებენ თუ არა თანამზრახვალების სამორინეს გაწართვას. არ მეგონა ამ სიბერის დროს თუ ამას მოესწრებოდი. სულ რაღაცა ვცდილობდი წესიერი კაცის სახე შემეკვრა და ყოფილიყავი ეკრანზე მაინც. ხო და ახლა ისე მომიწყეს საქმე, რომ ყველაზე ბანდიტი და ყველაზე გათახსირებული და ყველაზე მძარცველი და კაცისმრველი გამომიყვანეს მე. აი ახლა ვინმე რომ მითხრას, რომ შინაარსი მომიყევი, ვერ მოგიყვებით, იმიტომ რომ აი რაღაცა კვალდაკვალ მოქმედებების გიორგის უცებ რაღაცა ახალი იდეები ებადება და იცვლება რაღაცეები და ამითიც საინტერესოა, იმიტომ რომ მსახიობებსაც გვაძლევს საშუალებას რეჟისორი, რომ იმპროვიზაცია ვაკეთოთ და უცებ რაღაცა სადღაც სხვა მიმართულებით, აზრობრივად სხვა მიმართულებითაც გადავუფიოთ ხოლმე და ამიტომ საინტერესოა მუშაობა და რაც თავარია ხალისიანი ძალიან. განწყობა იქნება ესეთი, გინდა არ გინდა უნდა იმუშაო. თან თემაც ისეთია შინაარსი. ფილმისა. ხო, დამაინტრიგებელი. რა კოლექტივი ესეთ შეკრული გაძლევს იმის უფლებას, რომ მთელი გული და სული ჩადო. ნუ ჯერ ახლა დეტალებს ვერ გავამხელ რა თქმა უნდა. მაგრამ ბედნიერი ვარო ამ ხალხთან მოვხვდი. და მაგ საშუალებ იმისა, რომ ვიმუშაო, რაც შემეძლება წარმოვაჩინო. და მივართ მაყურებელს შემი მოგრძალებული ხელოვნება. იმის მიუხედავად, რომ სცენარის დეტალებს შემოქმედებითი ჯგუფი ჯერ არამხელს აშკარაა, რომ კრიმინალური დრამის და მძაფრ სიუჟეტიანი თრილერების მოყვარულებს საინტერესო და შთამბეჭდავი სანახაობაელით. თვითონ გადაღების პროცესი მიდის იმდენად საინტერესოდ და მოულოდნელობებით ახსავსეა ეს გადაღების პროცესი. შეიძლება იყოს დაგეგმილი დაუშვათ სცენა, რაღაც გარკვეული სცენა გადავიღოთ, დაგეგმილი იყოს რაღაცა ერთი მიმართულები და უცებ შეიძლება ყველაფერი ატრიალდეს თვითონ გადაღების პროცესში. რა ვიცი, მე მგონი რომ ყველანაირი საშუალება არის იმისთვის რომ გამოვიდეს. მე მგონი რაღაც თქვენ გეშინებათ. მსახიობების მრავალფეროვანი შემადგენლობა, დინამიური და ჩამთრევი სიუჟეტი, იუმორითა და მოულოდნელობებით დატვირთული სცენები. ამ ყველაფერს ფილმის შემქმნელები ერთ კინოსურათში მოაქცევენ. თამაში 10-ისათვის კინოთეატრებში ნოემბრიდან გამოჩნდება.